აბა როგორი უნდა იყოს დათვი? ღონიერი მარჯვე. საძრიანი. კი, მაგრამ თავარია დათვი უნდა იყოს დინჯი. გაიგეთ? გაიგეთ. აბა თუ გაიგეთ, ეყოფა თუ ქმად ყოფნა, დღეიდან მარტო ივლით სანადიროთ. დამეღუპებიან ბავშვები, რა დროს მაგათი მარტო ნადირობა? ჯამით ჩემზე ნაკლებს არ ჯამენ. და ახლა ბატონო, მაგათი ნადირობაც ვნახოთ. Thank you.
კამდე რაღაცას მოინადირებ და ჯერ სუსტია არა სხვა ამბავია ისია გაჩერება აღარ შეიძლება ოჯახი შეგვიწვიდა დათვიგი არან ნამდვილი მაიმუნია აკა რა უყოთ უნდა გავაგდოთ სამთელ ტყეში თავი არ მოგჭრია სად უი მომიკვდეს თავი მომიკვდეს თავი კი მართლა გემრიელია, მაგრამ ადამიანი რატომ არის აში? აბა, როგორი უნდა იყოს დათვი?